შემოიყვანე აქეთ. რა შვები? დავიწყებ ინდივიდის გაჩხრეკვას. გაჩხრეკვის შედეგად ინდივიდს აღმოჩნდება არალეგალური ბრონი, იარაღები, ტყვიები, რომელსაც ჩამოვართმევ. კი ბატონო, პასპორტი რომელ ჯიბეში გიდოთ ბატონო? უკანა მარჯვენაში. უკანა მარჯვენა ჯიბიდან ამოვიღებ პასპორტს, გადავხედავ. ჩერი მალადოვი ასე ხო? დაოჯახებულია გიორგი ნიკოლაძესთან. ბატონო, რო გაბრძანდეთ რა. არ შეიძლება. კარგით ბატონო, მოგხსნით ეხლა მე ფანჯრის უკან იდექი. მოგხსნით ეხლა მე ხელმორკლეს ბატონო და დადექის კამთან გაიხადეთ ყველაფერი დადექის კამთან. კატეგორიებთან ამოვიღებ ხელმორკლის გასახსნს, შევუხსნი ხელმორკილს. მოდით აქ დადექით. ბატონო. ბეიჯი გააცანი, ბეიჯი გააცანი. მაცადე ბეიჯი აჰა შენ. გაიხადე და რომელი ერთი იქნება? თქვენ დაგესმენთ ბატონო ხუთი ოფიციალური, ხუთი არაოფიციალური შეკითხვა. ეს ჩემი ბეიჯი. არ თუ არა რომელიმე კრიმინალურ დაჯგუფებაში. არა. აბა ვნახოთ. ვაიმე. ბატონო სიცრუე წარმატებულად აღმოჩნდა ბატონო, პირველი არაოფიციალური შეკითხვა, რომელ კრიმინალურ დაჯგუფებაში ბრძანდებით? იესონის ფერები აცვიეთ. კი ბატონო. სახელი გვაქვს. რა სახელი გვაქვს? სული სახელი ბოდიშით. სახელი გვარია. სახელი გვარი არა მამის სახელი. გიორგა. როგორ? სული სახელი. მე როგორც ვიცი ზიბალას გენგი ქვია. კაი, შემდეგი. აი, შემდეგი ბატონო. სახელი გვარი კაი, იდი შემდეგი. კარგით ბატონო. მეორე ოფიციალური შეკითხვა გამოირჩევით თუ არა ჩაცმულობის სტილი, დრეს კოდი, რავი როგორც ეძახით თქვენ. მეორე ოფიციალური შეკითხვა, ოფიციალური. არა. კი ბატონო, წარმატებულად აღმოჩნდა ბატონო, მეორე არაოფიციალური შეკითხვა, რა ფერები და დრეს კოდით გამოირჩევით? იასონის ფერებით. ანუ ყველაფერი სპორტული რა. ანუ ყველაფერი ასა მანქანაც იასამისფერი, ყველაფერი, ხო? კი. კარგით, მესამე ოფიციალური შეკითხვა. გაქვთ თუ არა ტერიტორიაზე ისეთი ადგილი, სადაც ამზადებთ ტყვია წამალს, იარაღს, ბრონს? ოფიციალურია? კი ბატონო. მესამე. არა. კი ბატონო, წარმატებულად აღმოჩნდა ბატონო, იცით მეოთხე ოფიციალური შეკითხვა, იცით თუ არა სად მდებარეობს ამ დაჯგუფების ბაზა? არა. კი ბატონო, სიცრუე წარმატებულად აღმოჩნდა ბატონო, მაშინ ეხლა ჩემი კოლეგა წინ დაგიდებთ რა ქვია მაგას რუკას და რუკას. რა პასტა ფურცელს ბიჭო. რუკას დაგიდებთ წინ და თითი რო დაგვიდოთ და გვითხრათ სად არის თქვენი, ესე ვთქვათ, კრიმინალური დაჯგუფება. გესმით ხო ბატონო, იმედია ჩემი ხო? კი. მე მგონი. კი ბატონო, კი ბატონო. მომეწონოს. კალამი რა ჯანდაბათ უნდა ბიჭო? ბიჭო ხო უნდა შემოხაზოს. არ კაი დაიქიდე რა. დაწერილი მოქვა რა. კაი, შემოხაზეთ ბატონო. მაბზი არის ესეთი იესონისფერი თავის ქალა არის რა, ის რომელ ქუჩაზე არის? ქუჩას რა ქვია? მე უფრო გავოვდა უფრო. ქუჩას არ მახსოვს ეხლა. თამაში რო ვიყოთ, დავაწვევოდი მაგ თავს და ვნახავდი ქვემოთ მარცხენა კუთხეში რა ეწერებოდა, მაგრამ თამაში არა ვარ ძალიან ცუდია. ჩემთან არ აწერია ცუნა. ქვემოთ მარცხენა კუთხეში აწერია დავის ქვია. დავწერ, ხო. დავის, კი ბატონო, კარგით. მეხუთე ოფიციალური შეკითხვა ბატონო, იცით თუ არა თქვენი დაჯგუფების მეთაურის სახელი და გვარი? არა. ავახ. ვახ. ანომალია. კაი. წარმატებულად აღმოჩნდა ბატონო, ნამდვილად არ გწონიათ, კარგით ჩაიცვით და გამომაზრდა ანომალია პოლიგრაფი ბატონო. და დამრჩა.